საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Standard & Poor's-მა საქართველოს სუვენერული რეიტინგი BB დონეზე დაუდასტურა პროგნოზით სტაბილური. Გავლენიანი სააგენტოს შეფასებით მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკური ზრდა შემცირდება, გასულ წელთან შედარებით ის მაინც ჯერ კიდევ უყარ 6.1%-ამდე იქნება. Თავარი მხარდამჭერი კი ამ ზრდისა რუსეთ-უკრაინის ომის გამო მიგრაციის ტალღა. Ჩვენ მოველით, რომ ზრდა შემცირდება წელს რამდენიმე ფაქტორის გამო, მათ შორის შიდა მიგრაციის შემცირების, უცხოეთიდან ფინანსური შემოდინების შემცირების, მკაცრი ფინანსური პირობებისა და გარე მოთხოვნის შემცირების გამო, ნათქვამია ანგარიში. Standard & Poor's-ი მიიჩნევს, რომ უკრაინაში ომისა და რუსეთში მზარდი პოლიტიკური რისკების გამო საქართველოში რუსი ემიგრანტები ხანგრძლივად არჩევიან. Vimeoreb, რომ რიკოძე მეწყერი არ გააქტიურებულა, არამედ იყო პოტენციური კერა აღმოჩენილი და წინ მსწრები ღონისძიებები ჩატარდა და დღეს რიკოთი არის უსაფრთხო. Ამის შესახებ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა განაცხადა. მან საზოგადოებას მიაწოდა ინფორმაცია რიკოძე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. მისი თქმით, 23 ექსპერტი და სპეციალისტი იყო ჩართული გარემოზე ზემოქმედების ანგარიშის დოკუმენტის მომზადებისას. Ministri ამბობს, რომ სამუშაოების კონტრაქტორი კომპანიები კონკურენტულ ტენდერების გზით შეირჩა და არ იმყოფებოდა სანქცირებულთა სიაში. ირაკლი ქარსელაძის თქმით, დასრულების პირასაა უღელტეხილზე მშენებარე ავტობანის ორი მონაკვეთი. დავადასტურებ, რომ რიკოთის 152 კილომეტრზე მეწყერი არ ჩამოსულა, მეწყერი არ გააქტიულებულა, არამედ იყო პოტენციური კერა აღმოჩენილი, რომელზეც შესაბამისი წინსწრები გამაფრთხილებელი ღონისძიებები ჩატარდა და დღეს რიკოთი არის უსაფრთხო. ყოველში გადანაშაულებენ, ამიტომ კიდევ ერთხელ სრული პასუხისმგებლობით მინდა გავიმეოროთ, რომ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ დაფინანსებულ პროექტებში შესყიდვის მიზნებისთვის გამოიყენება სანქცირებული კომპანიების, ანუ ეგრეთ წოდებული შავი სია, ოთხივე კომპანია, რომელიც გამოცხადა გამარჯვებულად რიკოთის ტენდერებში, არ იმყოფებოდა ამ სიებში. დღეის მდგომარეობით გვაქვს ორი გამორჩეულად დაწინაურებული მონაკვეთი, რომელიც ხევიდან ზესტაფონამდე არის, რომელიც, როგორც პარასკევს მოგახსენეთ, 90 და 96% არის პროგრესი, ანუ დასრულების პირას არის, და შესაბამისად ყველა ხარისხთან დაკავშირებული საკითხი, იქნება ეს მასალებთან თუ იქნება ეს სამუშაოსთან მიმართებაში, დროული და ადეკვატური რეაგირების, ასე ვთქვათ, ფორმატში არის. Თავრობამ ეკონომიკის სამინისტროს მიერ მომზადებული 2023-2030 წლების ტრანსპორტისა და ლოგისტიკის ეროვნული სტრატეგია და მისი 2023-2024 წელთა სამოქმედო გეგმა დაამტკიცა. სტრატეგია მოიცავს გრძელვადიან ხედვას მიზნებსა და ამოცანებს საქართველოს, როგორც რეგიონულ სატრანსპორტო და ლოგისტიკურ ჰაბად ჩამოყალიბების ხელშესაწყობად. დოკუმენტში განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ლოგისტიკური სექტორის გაძლიერებასა და ლოგისტიკური მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებას. ასევე საავტომობილო, სარკინიგზო, საზღვაო ტრანსპორტი, სამოქალაქო ავიაციის სფეროების ეფექტური ფუნქციონირების უზრუნველყოფას და საერთაშორისო სატრანსპორტო მარშრუტების კონკურენტუნარიანობის ამაღლებას. ამავდროულად სტრატეგია მიზნად ისახავს შრომის ბაზრის მოთხოვნების საჭიროებების შესაბამისი ადამიანური კაპიტალის განვითარებას ტრანსპორტისა და ლოგისტიკის სექტორში. სატვირთო გადაზიდვების ხელშეწყობასთან ერთად პრიორიტეტული საკითხია სამგზავრო გადაყვანების განვითარება. სტრატეგია ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ მსოფლიო ბანკის ხარდაჭერით მოამზადა. Germania 6 ახალ სახელმწიფოსთან მიგრაციის ხელშეკრულებებს გააფორმებს, მათ შორის ერთ-ერთი პრიორიტეტული ქვეყანა საქართველო იქნება. ამის შესახებ ადგილობრივი მედია წერს. საქართველოს გარდა აღნიშნული 6 ქვეყნის სიაში შედიან მოლდოვა, უზბეკეთი, ყირგიზეთი, კენია და მაროკო. მიგრაციის ხელშეკრულებების მიზანი ქვეყნის მასშტაბით სამუშაო ძალის შევსება და არალეგალური მიგრაციის შემცირება. საქართველო და მოლდოვა ყველაზე მეტად პრიორიტეტულია, რადგან ისინი არალეგალური იმიგრაციის შემცირების საკითხში თანამშრომლობით დაინტერესებულნი არიან. თავშესაფარის მოთხოვნაზე უარყოფითი პასუხის მქონე აპლიკანტთა 10% სწორედ აღნიშნული ორი ქვეყნიდან მოდის, აცხადებს გერმანიის მთავრობის სპეციალური რწმუნებული იოხიმ შტამპი. Გარდა ამისა, შტამპი იმედოვნებს, რომ გერმანიაში ცხოვრებისა და მუშაობის მსურველთათვის მეტი ლეგალური გზის შექმნა ქვეყანაში მუნიციპალიტეტებსა და სასამართლოებს მუშაობას გაუმარტივებს.
საქართველოში მსესხებლების 11.5% ვადაგაცაცილება უფიქსირდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი კრედიტს ვერ იხდიან. აღსანიშნავია, რომ ეს მაჩვენებელი თვიურ ჭრილში შემცირებულია, რადგან მაისის მონაცემებით მსესხებლების 11.8% უფიქსირდებოდა ვადაგაცაცილება. კერძოდ 2023 წლის მაისის სტატისტიკის მიხედვით, 30 დღიდან 3 წამდე ვადაგაცაცილება 228.183 მსესხებელს უფიქსირდება. საფინანსო სექტორის ბალიკი ჯამში 1.922.786 ადამიანს ჰქონდა, ხოლო კრედიტ ინფოს 2023 წლის ივნისის სტატისტიკის მიხედვით 30 დღიდან 3 წამდე ვადაგაცაცილება 221.602 მსესხებელს უფიქსირდება. კონტრაქტების რაოდენობა კი 451.311 შეადგენს. საერთო ჯამში ივნისის დგომარეობით საქართველოში საფინანსო სექტორის ბალი 1.931.600 ადამიანს აქვს ჯამში 40.800.000 ლარის მოცულობით. აღსანიშნავია, რომ მსესხებლების 82.5% საბანკო სექტორზე მოდის. საქართველოს საგარეო ვაჭრობა გაეზარდა, თუმცა იმპორტის ზრდა ექსპორტისას აჭარბებს. 2023 წლის იანვარ-ივლისში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 12 მილიარდ დოლარს გადააჭარბა, რაც წლიურად 18%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. აქედან ექსპორტი 15.7%-ით გაიზარდა და 3 მილიარდ 576 მილიონი დოლარი შეადგინა. იმპორტის მოცულობა კი 8.5 მილიარდ დოლარს აჭარბებს, რაც 19%-ით ზრდაა. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2023 წლის იანვარ-ივლისში 4.9 მილიარდ დოლარს აღემატებოდა, რაც საგარეო სავაჭრო ბრუნვის 40.9%-ია. გალთენ ტაგარტის მიმოხილვის თანახმად 2023 წლის პირველ 7 თვეში ტურიზმის შემოსავლები 44.2%-ით არის გაზრდილი. ჩვენი შეფასებით 2023 წლის ივლისში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები წლიურად 11.2%-ით გაიზარდა და 530 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ჯამურად, ჩვენი შეფასებით 2023 წლის პირველ 7 თვეში ტურიზმის შემოსავლებმა 2.3 მილიარდ ამერიკული დოლარი შეადგინა ნათქვამია მიმოხილვაში. ოფიციალურად ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია განახლებულ მონაცემებს კვარტალურად აქვეყნებს. 2023 წლის მეორე კვარტალში საქართველოში უცხოელმა ვიზიტორებმა 3.3 მილიონ ლარზე მეტი დახარჯეს. საქსტატის მონაცემებით თითო ვიზიტის საშუალო ხარჯი 2.282 ლარი იყო. ყველაზე მეტი თანხა 1.400 მილიონ ლარზე მეტი განთავსების ხარჯები იყო. ეს წლიანი ხარჯების 43% შეადგენს. მეორე ადგილზეა საყიდლები 735.900.000 ლარის ხარჯით, ხოლო მესამეზე საკვები და სასმელი, რაშიც ვიზიტორებმა 545 მილიონი ლარი დახარჯეს. საქსტატის მონაცემებით 2023 წლის მეორე კვარტალში საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობამ 1.200.000 მიაღწია, რაც 48.1%-ით აღემატება წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს. საანგარიშო პერიოდში საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელდა 1.100.000 ტურისტული ტიპის ვიზიტი, რაც 48.8%-ით მეტია წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს. ალკოჰოლური სასმელების ბაზრის შემოსავლები 2023 წელს დაახლოებით 1.609 მილიონ დოლარს გაუტოლდება. პროგნოზ TBC კაპიტალი აქვეყნებს. საინვესტიციო ბანკის გათვლებით ბაზარი 2023-2027 წლებში სტაბილური წლიური 5.42%-იან ზრდის ტემპს გამოავლენს. კვლევის მიხედვით 2022 წელს ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების სექტორის ბრუნვამ 1.370 მილიონი ლარი შეადგინა, რაც წლიურად 4.5%-ით ზრდა. ამასთან ქვეყანაში ალკოჰოლური სასმელების წარმოება მცირედი შემცირდა 16 მილიონ ლიტრამდე, საიდანაც 11.9 მილიონი ლიტრი ღვინის წარმოებაზე მოდიოდა. გასულ წელს ღვინის წარმოების ღირებულებამ თითქმის 1 მილიარდი ლარი შეადგინა, ზრდა 7%-ია. 2023 წლის პირველ ნახევარში კი ღვინის წარმოების ღირებულება 175 მილიონი ლარი იყო. რუსეთი კვლავ რჩება ქართული ღვინის ყველაზე მნიშვნელოვან ბაზრად. შემოსავლების თვალსაზრისით რუსეთის წილმა ქართული ღვინის ინდუსტრიის მთლიან შემოსავლებში 2022 წელს 68% მიაღწია, რაც 2014 წლის შემდეგ დაფიქსირებული ყველაზე მაღალი დონეა. ევროპის ქვეყნებს ჯამში 13%-იანი წილი უჭირავთ. ქართული ღვინის საშუალო საექსპორტო ფასი ბოლო წლებში იკლებს. 2022 წელს 1 ლიტრი ქართული ღვინის საშუალო საექსპორტო ფასმა 2.5 ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 16%-ით ნაკლებია.
Udis sectorii Sakartveloshi stabilurat izrdeba TBC capitalis monetsemebit kveqanashi bolo tsrebshi adgilobrivi lutsakharshisa da Udis brendebis raodenoba gaizarda da Udis sektoris mtlianma prunvam 2022 tsels 495 milioni lari sheadgina ra tsinatlis analogiur periodtan shedarebit 30%-ian zrdas tsarmoadgens. Udis tsarmoeba bolo tsrebshi matulobs da 2021 tsels 111 milion litrs sheadgens, rats 2020 tseltan shedarebit Orimtel 80%-იანი ზრდა. Რაც შეეხება წარმოების ღირებულებას, 214 მილიონ ლარს მიაღწია, რაც 2020 წლის მაჩვენებელს 6.5%-ით აღემატება. Რაც შეეხება 2022 წელს საქართველოში შინამეურნეობების ლუდის წლიურ მოხმარებას, 2.7 მილიონ ლიტრს მიაღწია, რაც წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 5.6%-იან ზრდას მიუთითებს. Ხელის სუბსიდირების პროგრამა ბიუჯეტიდან წელს 22 მილიონი ლარი დაფინანსდა. Ამის შესახებ ფინანსთა სამინისტრომ 2023 წლის ბიუჯეტის შესრულების 6 თვის ანგარიში დაწერა დოკუმენტის თანახმად, ხელის სუბსიდირების პროგრამით, რომელიც წელს ამოქმედა, 61000-მდე ბენეფიციარმა ისარგებლა. 2023 წლის 30 ივნისის მდგომარეობით ქულა დაერიცხა 60674 უნიკალურ ბენეფიციარს და სუბსიდირებულმა ფართობმა შეადგინა 43000 ჰექტარზე მეტი. Საანგარიშო პერიოდში პროგრამის განსახორციელებლად მიმართული იქნება 22.200.000 ლარი. ნათქვამია ბიუჯეტის შესრულების ანგარიში. Субсиდიის მოცულობა 1 ჰექტარ თხილის ბაღზე გადაანგარიშებით 500 ლარით განისაზღვრება. Თხილის სუბსიდირების პროგრამა მთავრობამ სექტორის შემოსავლების შემცირების ფონზე დაამტკიცა. 2023 წლის პირველ ნახევარში ქვეყანამ 36 მილიონი დოლარის ღირებულების 7300 ტონა თხილი გაყიდა. მაშინ როდესაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდში ექსპორტი 41 მილიონი დოლარი და 8300 ტონა იყო. TBC Bank Group-ი აქციონერებს შუალედურ დივიდენდებს გადაუხდის. Საბანკო ჯგუფის დირექტორთა საბჭომ უკვე დაამტკიცა შუალედური დივიდენდი თითო აქციაზე 2.5 ლარის ოდენობით. Თანხა გადახდილი იქნება ფუნტ სტერლინგში 13 ოქტომბერს. ვალუტის კონვერტაცია კი 11-15 სექტემბრის საშუალო გაცვლით კურსის მიხედვით მოხდება. TBC ბანკმა წლის პირველი ნახევრის ფინანსური ანგარიშგება უკვე გამოაქვეყნა. Საბანკო ჯგუფმა წლის პირველ 6 თვეში 1 მილიარდ 100 მილიონი ლარის საოპერაციო მოგება მიიღო. წმინდა მოგებამ კი 558 მილიონ ლარს გადააჭარბა, რაც წლიურად 19.5%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. Გასული კვირის ბოლოს TBC Bank Group-ის აქციის ღირებულება 27 ფუნტს მიაღწია, რაც ისტორიული მაჩვენებელია. Საბაზრო კაპიტალიზაცია კი 1 მილიარდ 419 მილიონ ფუნტს აღემატება. Hack Days Georgia ახალგაზრდა tech entrepreneur-ის Niko Kvaratskhelias დაბადების დღეს უკავშირდება, რომელმაც მისი ინოვაციური იდეების მრავალ მილიონიან პროექტება ტრანსფორმირებამდე დაგვტოვა. Ამ დღის 12 აგვისტოს სამახსოვროდ საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, Niko Kvaratskhelias სახელობის ფონდი და Gagra Ventures მასშტაბურ ტექნოლოგიურ ღონისძიებას Hack Day Georgia 2023-ს ოფიციალურად აანონსებენ. ეს ღონისძიება გაერთიანებს არაერთ სხვადასხვა აქტივობას: იდეათონს, ჰაკათონს, პრეაქსელერაციას, აქსელერაციას და სხვას. მარათონში გამარჯვებული მიიღებს 30000 დოლარის საპრიზო ფონდის წილს, რომელიც Niko Kvaratskhelias ფონდვა. Gagra Venturesმა და Fitz-მა დააწესეს. Hack Days Georgia 2023 ასევე ითვალისწინებს Niko Kvaratskhelias სახელობის პრიზ, The Niko Kvar Prize, რომელიც წელს პირველად და შემდეგ უკვე ყოველწლიურად გადაეცემა საუკეთესოთა შორის საუკეთესო დამწყებ ენტერპრენერებს საქართველოდან. ღონისძიება გაიმართება სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში. Ჩვენ სიღრმისეული კვლევა ჩავატარეთ და გამოიკვეთა აგრიტექ ტექნოლოგიების და სტარტაპების სიმცირე, თუმცა ფერმერების მხრიდან დიდი ინტერესია. Სწორედ აქ გაგვიჩნდა იდეა ასოციაციაში, რომ სწორედ აგრიტექ მიმართულებით სტარტაპები მოგვეძიებინა. იდეის განხორციელების ეტაპზე ჩვენ დაუმეგობრდით გაგრავისისთან, Niko Kvaratskhelias ფონდთან, Fitz-თან, აგროაქსელერატორთან, აგროთენკთან და ბიზნეს ტექნოლოგიების უნივერსიტეტთან და გადავწყვიტეთ, რომ ერთობლივი მასშტაბური ღონისძიება გავაკეთოთ და მოვიძიოთ აგრიტექ და ტექ სტარტაპები სწორედ მიმართულებით. უნდა აღინიშნოს, რომ ძირითადი საპრიზო ფონდი სწორედ აგრიტექ მიმართულებით მოდის. ეს არ არის მხოლოდ ერთდღიანი ღონისძიება და ვიმედოვნებთ, რომ ჩვენ ერთობლივად ორგანიზატორები გზელვადიან პერსპექტივაში ძალიან ბევრ სტარტაპს შევუწყობთ ხელს. შეიძლება იყოს სწორედ საქართველოს ფერმერთა ასოციაციაში სტაჟირება, ტექ მიმართულებით სხვა ორგანიზატორებთან, მათთან გლობალურ ბაზარზე გასვლის მხარდაჭერა, ინვესტორებთან შეხვედრა და ყველა ის მხარდაჭერა, რაც სჭირდება დამწყებ სტარტაპს.